ჰელსინკის კომისიის სკანდალურ განცხადებასთან დაკავშირებით ბრიფინგს მართავს ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე შალვან ათელაშვილის განცხადებას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. გამარჯობათ, სურფასო მეგობრებო. მადლობა მინდა გადავუხადო ტელეკომპანია ფორმულას დღევანდელი ჩართვისათვისაც. ამასთან სამწუხაროდ ბანკი ხაზერაძის ტევე პირველი და გვარამიას თავარი არხი აგრძელებენ ლეიბორისტული პარტიის დაბლოკვას, ნაცვლად იმისა, რომ ებრძოდნენ რეჟიმს და რა გონია ეს სასკეთო წაადგეს იმ საერთო მიზანსა და საქმეს. დემოკრატიული მსოფლიო დგას ქართველი ხალხის გვერდით ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში, რისი დასტურიც გახლავთ რამდენიმე საათის წინ ამერიკის ჰელსინკის სახელმწიფო კომისიის მიერ გაკეთებული განცხადება, სადაც ოლიგარქი ივანიშვილი ამხილეს კოლ ცენტრების ტრანსნაციონალურ კრიმინალურ ბიზნესში და ამ გზით მოპოვებული შავი ფულით არჩევნების გაყალბებაში. მე მინდა მოგახსენოთ, მეგობრებო, ეს მხოლოდ დასაწყისია. თუ ოლიგარქი და მისი მართველი ეგრეთ წოდებული პარტია არ დათმობს ნებით მიტაცებულ და უზურპირებულ ძალაუფლებას, არ დაუბრუნებს მას ხალხს, მათ წინ ელოდებათ არამარტო სანქციები, რომლებიც მოქმედებს, არამედ საერთაშორისო კრიმინალური ტრიბუნალი, სისხლის სამართლის ტრიბუნალი ელოდება თელ ამ ჯგუფს და იმედია ჭკუას და გონს მოუხმობენ. ამასთან ერთი ოლიგარქის შეცვლა, რაც აუცილებლად მოხდება, არნიშნავს იმას, რომ ჩვენ ავირჩიოთ მეორე ბანკირი, მესამე ბანკირი და ასე შემდეგ. ჩვენ გვჭირდება ევროპული სოციალიზმი საქართველოში, რომლის გარანტი გახლავთ ლეიბორისტული პარტია მხოლოდ და მხოლოდ ამ ეტაპზე, და ეს ყველა ქართველმა კარგად უნდა გააცნობიეროს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.